მოგესალმებით, შემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ჩვეულებრივი ტარო და შეიძლება სხვა მოვიშველიო სხვა ტარო. Და საუბარი იქნება ასე თემაზე. Რა თამაში მიდის თქვენსა და კონკრეტულ პიროვნებას შორის? Ნახოთ, რა არის ეს? Რა ურთიერთობა, რა თამაშია? Რამდენთაც ცხოვრება არის თამაში, ეს არის ერთი დიდი სპექტაკლი და ჩვენ ვართ მსახიობები მასში. Ნახოთ, რა თამაში მიდის თქვენ შორის. Ნახოთ, რა არის ეს. Ტოქსიური თამაში არის თუ საცეყვარულო თამაშია თუ რა არის, როგორ ხედავთ თქვენ ამ ურთიერთობაში. Და ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ორივეს ერთად. Ვიღაცის ინფორმაცია მომაწოდა კონკრეტული პიროვნების. ვიღაცამ ძალიან ინტენსიურად გამოუშვა ჩემკენ თავისი ენერგია და ამ ენერგიას გამოყვა ინფორმაცია, რა თქმა უნდა, მისი ფიქრები, კონკრეტული პიროვნების ფიქრები და აი ეს ფიქრები არის ასეთი: სტაგნაციური მდგომარეობა, დაპაუზებული ურთიერთობა, ტოქსიური ურთიერთობა და რაღაცას აცნობიერებთ. Რაღაცას აცნობიერებთ, რაღაცას ფიქრობთ, თითქოს რაღაცას ნანობთ კიდევაც, ნახოთ. თითქოს რაღაცას ნანობთ. აბა შევხედოთ ერთი. Რა თამაში მიდის? Როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მოთამაშის მიმართ? Როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მოთამაშის მიმართ? Აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, თქვენ გინდათ რომ ეს პიროვნება გაიყვანოთ რაღაც სამშვიდობოს. Ну, რაღაც ესეთი სიტუაცია. Თქვენ გინდათ რომ გადაარჩინოთ ეს პიროვნება. Არ ვიცი რისგან აპირებთ გადარჩენას. ნარკომანია, ლოთია, ქურდია თუ რა სჭირს? Რატო სჭირდება მას გადარჩენა? ფინანსურად უჭირს? ფინანსურად? ხედავთ, რამდენი რამია. Საჯარო გაშლა მიმდინაროს. Მე თქვენ ვერ ხედავთ. Მე აი რაღაც ჩემს ვარაუდებს ვამბობ. Პერსონალურად ტაროს გაშლის დროს ყველაფერი უფრო გამარტივებულია. Მე თქვენ გეკითხებით ხოლმე. Ай, აქ ჩანხართ თქვენ, რომელიც ცდილობს თქვენი პარტნიორი თუ კონკრეტული პიროვნების გადარჩენას ცდილობთ. Რაში გჭირდება? Რაში გჭირდება თქვენ რომ გადაარჩინოთ ის? გესმით, პერსონალურად აროს გაშლის დროს მე ვეკითხები ჩემს შეგვიძლიათ. Რაში გჭირდებათ რომ თქვენ გადაარჩინოთ ის? თქვენ პასუხობთ: ну, იმას ფინანსური გაჭირვება აქვს, ისა ეს ან და მეტყვით, კი ალკოჰოლიკია და ესე, ესეც უბედურ მდგომარეობაში ან და მეტყვით, აი ნარკომანია და ჩაწოლილი. Მაგრამ ეხლა მე როცა არ მესმის თქვენი საერთოდ, საუბრობ ვარაუდებით. აქ ჩანს დახმარება თქვენი მხრიდან კონკრეტულ პიროვნებაზე. ან ლოთია, ან ნარკომანია, ან რაღაცაზეა დამოკიდებული, ან ტოტალიზატორზეა დამოკიდებული, ნუ რაღაცა შველა სჭირდება ამ ადამიანს. ვნახოთ აბა, რამდენად შეგიძლიათ თქვენ ენერგეტიკული თვალსაზრისით რომ თქვენ ეხმარებით ახლა მას. ნახოთ, იმიტომ რომ თქვენ რომ ეხმარებით ეს იმას ნიშნავს თქვენ ენერგიას ხარჯავთ ხო მასზე. თქვენ ენერგია, თქვენს ენერგიას ახმართ მას. იმ ენერგიას, რომელიც გეგზავნებათ სამყაროდან, კოსმოსიდან. ესა თქვენი კუთვნილი ენერგია, ხო? თქვენ არ გიყვართ ეს ადამიანი, ან რაღაცა ვალდებულებას გრძნობთ. რაღაც ესეთი სიტუაცია. ვნახოთ აბა, არის თუ არა ეს პიროვნება ენერგო ვამპირი? ხო შეიძლება ესეც იყოს. ენერგო ვამპირები როგორ არ არიან? ენერგო ვამპირი ხომ არ არის, აბა ვნახოთ. ნახეთ როგორი სიტუაცია. თქვენ ყვებავთ ამ ადამიანს. აქ არის ორი თასი, აი ზედა და ქვედა. თქვენ ხართ ზედა, ეს არის ქვედა. თქვენ კვებავთ, აძლევთ სიცოცხლის უნარს. აცოცხლებთ, ასე ვთქვათ, აძლევთ ენერგიას. როგორ ჩანს ეს თქვენი პარტნიორია თუ არ ვიცი, ვინ არის, ვისაც თქვენ ეხმარებით, როგორ ჩანს ეს კონკრეტული პიროვნება თქვენთან მიმართებაში? თქვენთან მიმართებაში როგორ ჩანს? აქ ჩანს როგორც ბავშვივით თქვენ ზრუნავთ მასზე როგორც ბავშვი ისე. ბავშვივით ზრუნველობას იჩენთ მის მიმართ, მაგრამ მინდა გითხრათ რომ ეს ადამიანი არ არის ერთგული თქვენი. ეს უბრალოდ სარგებლობს თქვენი ამ სიკეთით, თქვენი კეთილი გულით. ეს ადამიანი არ არის ერთგული, ეს არის ორგული ადამიანი.
Sanam șirdeba, tkveni tavi, tkveni dahmareba, manam deikneba, tkven tan. Aba vnahot, vnahot kibatonu, kibatonu, kibatonu. Vnahot, rogor hedavs, tkven sultir turbas, raris es, mis gulshi raris target. Shevegit hot, mis gulshi, mis guls pelobas, rogor hedavs, aro, iknevvt stebi, cemuk argepo, iknevvt stebi. Mimdinarovst, aro sajaro gashla. Me garantias ver vizlevi rom, da ar vizlevi, ce gnebulat, imitore sa risaja rugașla, tven vins migurat, ranera ceilbaro, coela se ahtes, da rezonirte se informația, scogamurit schulia, tven tviton da mihutet, tven tviton da mihutet, vize da cari sau pari, da tven e sukweicit, tven icit ukwe, is vincaris, da tven rachart mistvis. Vnahota pa misi. Ciana picrit quens mi mart Goria. Misi ciana picrit quens mi mart Goria. Tkvens sulsari shurept am adamianistvis. Da picrop trom ikneb asim mainz movigo misi guli. Ikneb asim mainz shevukwardi. Ikneb asim mainz dadges chems gverdit. Magram mogalit des adamian chaketili arushebs. Arushebs tkvens grznobebs chaketili aqs gulis energetikuli arxi am adamians. Rațaruna gage tot. Vnahot rogorčans misi guldspeloba. Misi guldspeloba rogorčans kvens mimart. Ez adamiani tstilobs nahet. Ძალიან კარგად ხედავს თქვენი სახით აი ასეთ ქალბატონს, ძლიერი, დიპლომატი, ჭკვიანი ქალბატონი ხართ. Ფინანსურად გამართული ბიზნეს ვუმენი შეიძლება ითქვას, წარმატებული, წარმატებული ქალი. Da, ადამიანს შეიძლება ითქვას, ფეხზე დააყენებთ. Pexe da gen, dar roce da gen, ești pexe. Ha, gagi prinde, bate, ce mu gargebo, ama ce hedet ramovita, gamar djebuli sula, triumfaluri sula, chans. Ai mașii romari, șerec ilepși, abai ha, gage, piridat, kvi, a, ragați, ai seti situația, i se da gen, ești pexe rom, mere, șuenirat, gargatik nebada, ești de barog, ai se gamu ochagebul, ma sheik, mna, salke, tschovreba, ai seti situația. Da, mengoni jobs rom, tkven mihedot sakutar tavs da tkvens bedinirebaze ipikrot. Vnahot tkveni grznobebi mis mimart. Tkveni grznobebit mis mimart, aba vnahot. Tkveni grznobebi, nu ar vici, ძალიან, ძალიან iseti subta siguarulit gevart es pirovneba. Ar maqs upleba rom vinme gavlantsqo, ubralot ai ese geubnebit. Ძალიან სუფთა სიყვარულით გიყვართ ის პიროვნება, რომელიც არ არის დამს არ იმსახურებს უბრალოდ თქვენს გრძნობებს, თქვენს სიყვარულს არ იმსახურებს ჩემო კარგო. Ну, ეხლა დანარჩენი როგორც გინდათ ისე თქვენ მოიქეცით. Ისე მოიქეცით, აბა ვნახოთ ერთი თქვენს გვერდით როგორ ჩანს. Მოდით ოშო ზენტაროსაც შევეკითხოთ, როგორ ხედავს ამ სიტუაციას. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში შევეკითხოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში შევეკითხოთ ერთი ოშოძენ ტაროსაც. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში. თქვენ ამ ეტაპზე ხართ გამარჯვებული და კმაყოფილი. კმაყოფილი. Შეიძლება ითქვას, რომ მართავთ სიტუაციას. Sanam morchilia, sanam gasatsqlebulia es pirovneba, manamde tkveni morchilia da amit tkvens kmaqopili khart da tkven ragats iluziashi imqopebit rom ai nu gemorchilebat es pirovneba. Magram nu da gaviqdebat rom ai tkven tkven zikhart ai am suratze iset tskhovelze romelsats nebismer dro shilba da artqas tavshi ragatsa da tavisi ცხოველური რაღაცა მტაცებლური ის გამოამშღავნოს. Მოგიბრუნდეთ და ნუ ძალიან სავალალოდ დასრულდეს ეს ყველაფერი, ხო? Არ დაგავიწყდეთ რომ თქვენ იმყოფებით თამაში, საფიფათო თამაში. Აბა ვნახოთ თქვენ ამ პიროვნებას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში ოშო ძენ ტაროს ვეკითხები. Ოშო ძენ ტაროს ვეკითხები ამ პიროვნებას როგორ ხედავს თქვენთან მიმართებაში. Პიროვნება რომელიც არის შეუმდგარი არის წარსულში ჩარჩენილი
Da, იცით რა პერსპექტივა აქვს ამ ადამიანს, მაგრამ უბრალოდ არ უნდა წარსულიდან გამოსვლა. უნიათო ადამიანია. უნიათო ადამიანი, რომელიც იკვებება წარსულის მოგონებებით. სხვა რამით რომ დაკავდეს მისი გონება არ შეუძლია. აცნობიერებს კიდევაც თავის უნიათობას, აი ნახეთ. გაცნობიერება წერია. აცნობიერებს კიდევაც. Ნახოთ როგორ დგას თქვენს მიმართ, აბა ნახოთ რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის. რამდენად ძვირფასი ხართ თქვენ მისთვის, ნახოთ. ვჩქარობ, იმიტომ რომ რამდენიმე წუთში მეწყება ქოლი. Personalurat aros gashla. Ai aq chans, ki, atsnobirebs rom gamoçedili aqs tveni ragatsa umzgavsi negativuri azrebit. Da sheiliba imasats atsnobirebs rom tken ar khart ghirsi galatis da tqvilis, amasats atsnobirebs, magram ras izavt verapers verizavs is tu eseti pirovneba. Ki ragatsa ganat gamonateba chans mis gonebashi rom tken არ იმსახურებთ ღალატს და ტყუილს, მაგრამ როცა მოღალატე ადამიანი, ის მაინც წავა ღალატის გზით. აბა ნახოთ. ნახოთ თქვენი პარტნიორი როგორ დგას ბოლომდე თქვენს გვერდით. ნახოთ, აბა შევეკითხოთ. მე მაგალითად მინდა რომ თქვენს გვერდით იყოს და არ გიღალატოთ. ნახოთ, აბა და დააფასოს მან თქვენი ამაგი, დააფასოს მან თქვენი ამაგი. ნახოთ. Sami arcanis informația, rogor dgas tkveni pirovneba, ara ak shekitkhva aris rogori. Rogor moqvebat nebaze es tkveni chanapio, kho, rogor moqvebat nebaze, ki batono nebaze moqvebat, sanam sjirdebit moqvebat nebaze da sabolo surati, uko meekhse shekitkhva, sabolo surati tkvenam chanapikshi vnakhot. Tkvenam chanapikshi vnakhot, rogor khedavt. Venam chana pikrshi nakhot. Es pirovneba gmaqopili chans materialurat. Mas ainteresebs kholot materialur ketildgheoba. Tken chanxart ai ak gamouvali situatsia, titkos tavs chaigdebt gamouval situatsiashi, magram nu rafs nu geshiniat chemokargo. Tken iseti zlieri energetika gakvt. Samqaro tkens gverdit aris. Qvelas miezgveba tavisi samagiero bumerangis printsipit. Sabolo surati tkvenam chanapikshi oshozen taros pasuxi oshozen taros pasuxi sabolot surati rogor chans tkveni ertat qopna tkven ki geshveleba tkven ushvelit sakutar tavs samqaros shezevnit gaatsnobirebt situatsias gaginatsdebat tvalebi gadaphasebas moaxtent vin vin aris და თქვენ განთავისუფდებით უბრალოდ აი ამ ენერგეტიკული ხანქარასაგან, რომელიც ნუ რაღაცა პერიოდი თქვენ ხართ აი ამ ენერგეტიკული ხანქარას ანკესზე წამოგებული, ასე ვთქვათ. ხოლო ეს პიროვნება ჩანს ასეთნაირად, ბრძოლა. ბრძოლას გამოგიცხადებთ ეს პიროვნება. Ანუ როგორი რაღაცაა, იცით, როცა მოაკლებთ პატივისცემას და სიკეთეებს, მერე უკვე აიჭრება. აიჭრება და მოგიბრუნდებათ უკან. Რომ უნდა მეტი და მეტი. თქვენ ამას გააცნობიერებთ და ზურგში აქცევთ და წახვალთ თქვენი მშვიდობიანი დინებით. აი ეს არის ძალიან, ძალიან ლოგიკური დასასრული. ძალიან ლოგიკური დასასრული, როცა სამყაროს გაყავს თქვენი ცხოვრება, გაყავს ღირსეული ადამიანის ცხოვრებიდან უღირსი, უღირსი. Და ნახოთ თქვენი მომავალი, შევეკითხოთ. ნახოთ თქვენი მომავალი, კი ბატონო. განთავისუფლება ჩანს თქვენი. განთავისუფლება. აი თქვენი მომავალი, ესეთი მშვიდობიანი. თქვენ განთავისუფლდებით. აი ამ პრობლემისგან და აი ამ ენერგეტიკული ხანქარასგან და ნუ მიიღებთ ჩვეულებრივ გამოცდილება იქნება, რა თქმა უნდა, ეს იქნება ცხოვრებისეული გამოცდილება, ეს იქნება ცხოვრებისეული სიმწიფე. გამოცდილებებით ვღებულობთ ჩვენ აი ამ ჩვენ სიბრძნეს. ამის გარეშე ჩვენ აბა რანაირად უნდა განვითარდეთ სულიერად მითხარით? რანაირად?
განსაცდელების საფუძველზე, რა თქმა უნდა, განსაცდელების. Ასე რომ, განსაცდელების არ უნდა შეგვეშინდეს, ჩვენო კარგებო. Ჩვენ ყველას გვაქვს ჩვენი წილი, ჯვარი სატარებელი. Არ უნდა გეშინოდეთ აი ამ ჯვრის წარების. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. Ძალიან საინტერესო ინფორმაცია იყო. Ძალიან თითქოს მთელი ცხოვრება წავიკითხე ვიღაცის. Ცოტა არ იყოს დავიცაბე, დავიღალე. Აი ასე შემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. Titeul tkveni like umnishnolovanesia tkventvis chemtvis tarostis da taros arxis tsarmateba ganvitarebitvis. Rats shekhveba personalura taros kartis garshi surveltatvis shegakhsenet chems telefonis nomers 599 577 343 vimeoreb 599 577 343 damireket whatsappshi vibershi messengershi skypeshi telegramshi sadats gnebavt damireket დავთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Მინდა გიცუროთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშობლისეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. წავედი. Მაგვიანდება პერსონალური გაშლა იწყება. მომავალ შეხვედრამდე.